ასე ვანადგურებთ ჩვენსავე ისტორიას. ამიტომაც ჩვენზე ახალი ქვეყნები ყოველთვის გვაჯობებენ. დააკვირდით კედელზე შავ მრგვალ ლაქას. იცით ეს რა არის? როდესაც ნაპოლეონ ბონაპარტემ 1809 წელს დაბომბა ბრატისლავა, ძველი მერიის შენობას მოხვდა ჭურვი, რომელიც დღემდე წარმოედგინეთ 215 წელი ამ კედელშია. მის შემდეგ მრავალჯერ გარემონტდა, გაიკრასკა, მაგრამ ჭურს არავინ შეხებია. მერიამ ჩათვალა, რომ ეს ისტორიის ნაწილია, მიუხედავად იმისა, რომ ნეგატიურია და იმ დღეს ბრატისლავა აიღეს, დღეს ეს ჭურვი აი მომენტის უტყვი მოწვია. ესეც მეორე ჭურვი. ისტორია კარგია თუ ცუდია, ის მაინც შენია და უნდა შევოინახო. საბჭოთა კავშირში ცუდს არ ავიწერდა, მხოლოდ კარგზე საუბრობდნენ. შედეგად საზოგადოებას ცოტა გადაჭარბებული შეხედულებები ჰქონდა. თუ შენი ქვეყნის ცუდი და კარგი არიცი, სწორ ანალიზს ვერ გააკეთებ. შედეგად მხოლოდ კარგის მოსმენით შეიძლება თავი ერთი შეხედვით კიტრი გეგონოს. იცით როგორ მოიქცა სლოვაკეთის მერია? მიუხედავად ამ ნეგატიური კონტექსტისა, მერია გადაიტანა სხვა ადგილზე, ხოლო აქ მუზეუმი გახსნა. ამ შენობაში მერიის გარდა იყო სასამართლოც, იარაღის საცავიც და ციხეც. როგორ შეიძლებოდა ციხე ექციათ მუზეუმად? ის ხომ ნეგატიურ კონტექსტს ატარებს. აი მაგალითად ქუთაისის საკრებულო გუბერნიის ციხე გაასხვისა, დაანგრიეს და ახლა იქ აშენებენ ბინებს. არადა იმ ციხეს 10-ჯერ უფრო დიდი ისტორია ჰქონდა, ვიდრე ამ ციხეს თავისი კერძო ეკლესიით, იქ ბევრად მეტი ადამიანი იყო დაპატიმრებული, ცნობილი და დიდი აპირონებები, ვიდრე ამ ციხეში. აქ მხოლოდ იჭერდნენ მევალეებს და წვრილმან ხულიგნებს. ამ ციხის ნეგატიური კონტექსტი იყო ის, რომ ციხესთან ერთად აქ იყო სადამჯელო, ანუ პატიმრების წამების ოთახები. როგორ შეიძლება ბნელი, მიწური და მიწისქვეშა პატარა ვიწრო საკნები აქციო მუზეუმად. აქ ნახავთ დაკითხვის და წამების იარაღებს, რომლებიც ასახავს იმდროინდელ მართლმსაჯულებას. საბრძოლო იარაღებს, ყოველდღიური ცხოვრების ნივთებს, ისტორიულ დოკუმენტებს და ქალაქის სიმბოლოებს. ამ მუზეუმს ყოველწლიურად 80,000-დან 120,000-მდე დამკვირვებელი ჰყავს. ირგვლივ არის კაფეები, მაღაზიები, ადგილი, რომელიც ნეგატიური კონტექსტიდან სასიამოვნო, ისტორიულ და ტურისტულ სივრცედ გადაიქცა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მოქალაქეებმა ვიფიქრეთ მერიისა და საკრებულოს ნაცვლად და შევთავაზეთ იდეები თუ რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო ქუთაისის გუბერნიის ციხეში, თუ როგორ შეიძლებოდა გადაქცეულიყო ის ყველაზე ტურისტულ და ცოცხალ ადგილად, მიუხედავად არაერთი წერილისა საკრებულოში, ბიზნესმენთან, მერიაშიც გაკეთებული სიმულაციური ვიდეო კადრები თუ რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო მის ნაცვლად, არგუმენტები თუ რატომ არ უნდა დანგრეულიყო, ისტორიკოსების ჩაწერილი ვიდეოები თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო მისი შენარჩუნება. არც გასაუბრებაზე დაგვთანხმდნენ, არც პასუხის ღირსი გაგხადეს, პირდაპირ მიაყენეს მძიმე ტექნიკა და ორ დღეში დაანგრიეს ეკლესიაც, ციხეც და ისტორიაც. ასე ვანადგურებთ ჩვენსავე ისტორიას. ამიტომაც ჩვენზე ახალი ქვეყნები ყოველთვის გვაჯობებენ. ჩვენ ქვეყანას არავისზე ნაკლები ისტორია არ აქვს და შეიძლება ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ქვეყანად ჩამოყალიბდეთ. ყველაზე ძველად, ყველაზე ისტორიულად, ყველაზე ნახვადად. მაგრამ ისტორიას თუ დავანგრევთ, ჩვენგან აღარაფერი დარჩება. ასე რომ მოქცეულიყვნენ ჩვენი წინაპრები, ჩვენ ახლა ვიქნებოდით უთვისტომო, უწარსულო, უტრადიციო ყოფილი ერი.